ამბანაკში ძალიან ბევრი ახალგაზრდა არის, რომელმაც წარმატები ეტაპობრივად მივედით ყველაზე მთავარ დასკვნამდე, რომ განათლება არის ცენტრალური ღირებულება. ეს არის ფანტასტიკური შესაძლებლობა, იყო არქიტექტორი, იყო დიზაინერი, იყო ინჟინერი. დაერთო შეიძლება ძალიან კარგი გარემო. წარმატებებს გისურვებთ. ეს ჩვენ გავხსენით ანაკლიის ბანაკი და მასთან ერთად გავხსენით საფხულის დასვენების და გართობის სეზონი. მთელი საქართველოს მასშტაბით დაახლოებით 10000 ბავშვი გაივლის საზაფხულო ბანაკებს, თუმცა დროთა განმავლობაში ეს რაოდენობა რა თქმა უნდა გაიზრდება. მთავარი არის, რომ ეს არიან ახალგაზრდები, ეს არიან ადამიანები, რომელთაც ესაუბრები და ხვდები, რომ არა გაქვს საფუძველი პესიმიზმის, რომ ამ ქვეყანაში ჩვენ გვაქვს უზარმაზარი რესურსი ქვეყნის განვითარების და წინსვლის. მე შემოვდივარ ინიციატივით, რომ ყველა სახელმწიფო მოხელემ აუცილებლად უნდა მიიღოს ერთხელ მაინც მონაწილეობა საჯარო დაწესებულებიდან ასეთ ბანაკში, იმისთვის რომ დარწმუნდეს, რისთვის ემსახურება სახელმწიფოს და ვისთვის დადის ყოველდღე სამსახურში. ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრი ახორციელებს პროექტს მომავლის ბანაკს, რომელიც დღეს საზეიმოდ გაიხსნა და ზაფხულის განმავლობაში 10 ნაკადად 3000-მდე მოსწავლეს უმასპინძლებს. თითოეული ნაკადი შედგება 7 დღისაგან და თითოეული დღე დატვირთულია როგორც საგანმანათლებლო, ასევე შემეცნებითი, კულტურული და სპორტული ღონისძიებებით. რაც იმედები მქონდა, ყველაფერი გამართლდა, ძალიან მომწონს ეს ბანაკი, ყველაფერი არის იდეალურად ორგანიზებული, არის ძალიან სასიამოვნო გარემო, ატმოსფეროც იდეალურია შექმნილი,